ამ ვიდეოში გვექნება საუბარი იმაზე, თუ რას წარმოადგენენ რიცხვები სინამდვილეში. წარმოვიდგინოთ, რომ გვაქვს რიცხვი 25. რას ნიშნავს ეს? ციფრი 5 ამ შემთხვევაში ერთეულების ადგილზეა, ანუ წარმოადგენს 5 ერთეულს. ხოლო ციფრი 2 არის ათეულების ადგილზე. შესაბამისად წარმოადგენს 2 ათეულს. რას გულისხმობთ ამაში? მეტი თვალსაჩინოებისათვის იგივე რიცხვი წარმოადგინოთ სხვანაირად. დავწეროთ 2-იანი, რომელიც წარმოადგენს 2 ათეულს. ესე იგი 2 ათეულს დავუმატოთ 5 ერთეული. ეხლა კი ვნახოთ, რას ნიშნავს 2 ათეული. თუ წარმოვიდგენთ 10 ცალ ჩხირს, მაშინ 2 ათეულის გამოსახვას შევძლებთ შემდეგნაირად. გადმოვიტანოთ ეს 10 ჩხირი და დავსვათ ჩვენი ტოლობის მარჯვენა მხარეს. ანუ წერთ უდრის და ვაკოპირებთ 10 ჩხირს ერთხელ და მეორედ, რადგან ამით უნდა აღვნიშნოთ 2 ათეული. 2 ათეული კი არის 20. იმისათვის, რომ ტოლობა არ დაირღვეს, უნდა დავუმატოთ 5 ერთეულიც. თუ კი ეს არის 1, 5 ერთეულის მისაღებად უნდა ავიღოთ 1, 2, 3, 4 და 5. მაშასე, ეს არის ერთი და იგივე რაოდენობის წარმოჩენის სხვადასხვა გზა. 25 არის 2 ათეული და 5 ერთეული. 2 არის ათეულების ადგილზე, 5 არის ერთეულების ადგილზე. ანუ 2 ათეულს დამატებული 5 ერთეული შეიძლება ასევე წარმოვიდგინოთ, როგორც ათეულების 2 ჯგუფს დამატებული 5 ერთეული. ათეულების 2 ჯგუფი იგივეა რაც 20. ეს კი უდრის 5-ს. მოდით კიდევ ერთხელ გავიმეორდ. ეს არის 25-ის წარმოდგენის სხვადასხვა გზები. და შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, როგორც 2 ათეულს დამატებული 5 ერთეული. ანუ 25 შეგვიძლია ასე წარმოვიდგინოთ. რადგან ეს 2 არის 2 ათეული, ის წარმოადგენს 20-ს. ამას დამატებული 5 უდრის 25-ს.